მარტვილში იუსტიციის სახლის მშენებლობა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა დაათვალიერეს. სამუშაოების ტენდერში გამარჯვებული კომპანია პირამიდა X+1 აწარმოებს, რისთვისაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 2 მილიონი ლარია გამოყოფილი. ობიექტზე 20-მდე ადამიანია დასაქმებული. მიმდინარე სამუშაოები წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. რაიონის მოსახლეობისთვის ეს ერთ-ერთი უდიდესი დახმარება იქნება იუსტიციის სახლის არსებობა. რაიონში შემოსული ტურისტებისთვის კიდე მეორე ხელშეწყობა იქნება იმ კუთხით, რომ აქ ბევრი არჩებოდა რაიონში, ამას არათებდა, იმიტომ რომ მსგავს მომსახურებებისგან შორსინდნენ. ამიტომ იუსტიციის სახლის ფუნქციონირება მარტვილში ბევრად შეუწყობს ხელს ტურისტის ნაკადის მოზღვევებას და მომატებას მარტვილის მუნიციპალიტეტში. იუსტიციის სახლის მშენებლობა, რომელიც უნდა ჩაბარდეს მიმდინარე წლის 31 დეკემბრამდე. მოკლედ ამ ეტაპზე დასაქმებულია როგორც მუშახელი ადგილზე 20 კაცი, რომელიც თანდათან მოემატება მშენებლობის მიხედვით, დატვირთვის მიხედვით, რა თქმა უნდა. და სამომავლოდ, რაც შეეხება თვითონ როგორც იუსტიციის სახლს, არ ექნება მარტო დატვირთვა როგორც იუსტიციის სახლი, ასევე მანდ იქნება განლაგებული როგორც სივრცე, ასევე ქორწინების სახლი.